დაახლოებით 1 კვირის წინ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა იგივე დაპირება გაიმეორა, რომელიც საარჩევნო კამპანიის დროს ბევრჯერ გააჟღერა. I'm not and I don't want to be the president of the world. Მე მსოფლიოს პრეზიდენტი არ ვარ და არც მინდა რომ ასეთი ვიყო. მე შეერთებული შტატების პრეზიდენტი ვარ და დღეიდან ამერიკა ჩემთვის პირველ ადგილზე იქნება. მაგრამ ერთი კვირის შემდეგ ტრამპის პოლიტიკა ამერიკა უპირველეს ყოვლისა მსოფლიოს გარშემო არსებული ვითარების გამო გამოწვევის წინაშე დადგა. სირიაში ქიმიური იარაღის საეჭო გამოყენებამ ტრამპს ბაშარ ალ-ასადის მთავრობის წინააღმდეგ საჰაერო დარტყმისკენ უბიძგა და 6 წლიან სისხლიან ომში ამერიკა სავარაუდოდ უფრო ღრმად ჩაერთო. აზიაში შეერთებული შტატების ავიამზიდი კარლ უილსონი ჩრდილოეთ კორეისკენ გაემართა. ეს ავტორიტარულ ლიდერ კიმ ჯონგ უნისთვის ძლიერი გზავნილი იყო. თვითონ თეთრ სახლში კი ძირეული გადაადგილებები მოხდა. ტრამპის ნაციონალისტი მთავარი მრჩეველი სტივ ბენონი ეროვნული უშიშროების საბჭოს წევრობიდან გაათავისუფლეს. ამ ნაბიჯებმა საგარეო პოლიტიკის სპეციალისტთა ფართო სპექტრის მოწონება დაიმსახურა. ჯიმ კარაფანო, რომელიც ტრამპის გარდამავალი პერიოდის გუნდში მუშაობდა, ამბობს: Well, I don't think it's an intervention. არ ვფიქრობ, რომ ეს თავისთავად ინტერვენციონისტული საგარეო პოლიტიკაა. პრეზიდენტმა აჩვენა, რომ ამერიკის ინტერესების შელახვის შემთხვევაში საქმეში ჩარევის ნება აქვს. კარაფანო ამბობს, რომ პრეზიდენტ ბარაკ ობამას მოქმედებებისგან ეს მკვეთრად განსხვავდება, რომელიც ხანდახან მსოფლიოს გარშემო ძალის გამოყენების უფრო ნაკლებ სურვილს ამჟღავნებდა. განსხვავებაა ჯორჯ ბუშთანაც, რომელსაც ზედმეტად ჩარევას აბრალებდნენ. ტრამპის ადმინისტრაციის ოფიციალური პირები თავის მხრივ აცხადებენ, რომ სირიაში განხორციელებული თავდასხმები რეჟიმის შეცვლის პოლიტიკისკენ დაბრუნებას არ წარმოადგენს. President Trump was elected. პრეზიდენტი ტრამპი ამერიკაში არსებული პრობლემების მოსაგვარებლად აირჩიეს. ის სირიის პრობლემის მოსაგვარებლად არ აურჩევიათ. და ამიტომაც არის. თეთრი სახლი აშკარად მიანიშნებს, რომ მიუხედავად პრეზიდენტის მზარდყოფნისა გამოიყენოს სამხედრო ძალა, ის კვლავაც ძალიან სკეპტიკურად განწყობილი რჩება იმის თაობაზე, რომ შეერთებული შტატები ღრმად ჩაერთოს სამოქალაქო ომში, რომლის სამხედრო ძალით გადაწყვეტის გზა არ არსებობს. თეთრი სახლის პრესმდივანმა შონ სპაისერმა თქვა, რომ გასული კვირის მოვლენები მედიამ გააზვიადა და ცნობები ადმინისტრაციაში მომხდარ გადაადგილებებზე ზუსტი არ არის. The only thing that's being shaken up in Washington. ერთადერთი რამ, რის ძირეული შეჯანჯღარება ახლა ხდება, ეს ვაშინგტონია.